ნავახ მე მაშ დედოფალმა ტახტის სიწმინდე ლაფში ამოსვარა ქვეყანაში განგაში ზარი უნდა შემოვკრათ ჩემი ხალხი მე არ მიმატოვებს დედოფალს უხმეთ აგლახ საწუთრო უღმართო წეული მციყავ დედაკაცო უკვანო ჩუმა თუ შეიძლება არაფერი არ მესმის. არ ლაპარაკო მე გალბატონო და რა უნდა გაიგონოთ? ოპოშე. რა დაგაფიქრა დიდო მეფეო? რა ხდება ჩვენს თავს? ძე შეიცადეთ. მადრობეთ ორიოდ. მე დაბრუნდები. ალიკო, ალი ჩქარა, უნდა მიშველო მაგრად მიჩქარა. აი რა სანდრო დღესა? ხო, დღესაც ეს აიღე. მეფის ტექსტი რო არ ვიცი? რა თუნდა ტექსტი ცოდნა. ცოტა ხანი ეფაზრე და მერე მოკალე. მოიცა, მოიცა. შედი. არის მეფე. საკუთარ ხელმწიფეს ვაგარ ცნო და ემჩვიდები სიცოცხლეს. ეს რა? ქეთასთვის ვიყიდე. შანრის უგვირგვინო მეფეს სანდროს. იყიდე რა? მომეცი. აი წავედ მაგვიანი. მოიცა. რასაც ხოჩამო? ო რავს დედამის მაგრამ. სხვა რაო სასიდედრო? აიცა რა სასიდედრო დაჯერა? აუ სანამ ის სუხანი გამოეწევა. ზაშეთ ორშაურმასაც მოიჭა. აი არა უშავს მოასწრებდა. ისე წარმოიდგინე 10 წელი არ ყოფილა. აბა. შე რა იყო? თვითფრინავის დაგვიანებაზე ნერვიულობ თუ კეთარო ჯამოდის და რა? აი რაღაცას ეგ არის სკოლაში იყო რაღაც. სისულელე. სისულელე. აი ამას ორკვირაში დედას მიგერებ. ორკვირაში რა? მორთვეში. მორთვეში შენ საერთოდ გაგაქრო. საერთოდ. ხელი ხომ არ შეგეშალა? არა, რას ბრძანებ, ბატონ ლევა. მომბრძანით, მომბრძანით. დამბრძანით, დამბრძანით. თემო. ხომ იცი რომ ჩვენი კომპანია რებრენდინგს ატარებს? ჯაბაშვილმა კიდე მაინც ამაინც ახლა მოინდომა დეკრეტულში გასვლა. თელი მისი საქმე შენ უნდა გააკეთო. მაგრამ ბატონო ლევან მე რა შე ვიცი ვიცი მოკლედ ეს კვირა ძალიან გადატვირთული გვექნება მაგრამ თემო მთელი ეგოფუდი ახლა შენ სიმეძეა მაგრამ მე შევულება ორი კვირა ფესტივალზე ბატონოში ჯვაკ რა გინდა? არიდან ჩემი ახალი ოფისის პანჯრები გაჩვენო? აა, ვარს, აა, საქართველოს ბანკი აგად მოვიდა. ასე არა. აი, ხედავ ზევით? ხო. მაგარი?
არა, მოიცა, ეგ კი არა. აი მაგის გვერდზე რო ხედავ? ხო. თუ არა. აი აი მაღლა როა, მაღლა. არა, მოიცა, ეგ მეგონი უფროსის პანჯი. მოგლე სადღაც აქ არის რა. ძე აქ რო თემა მუშაობის წარმოედგინებ, უფრო თელი დღე ვერ მიარ. კალორიულია. ეს თუ ეს, ჰა? თუმცა შენას გეკითხები რა. სუკან, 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 საკეთებ. კარგი, რა გიგე. აბა, ნამდვილად, რა კარგი, რა. აა, დროზე რა ბილეთები სასტუმრო ყველაფერი მზად აკეთეს აეროპორტში გავარო და გავგაზეთ ბათუმში. ჰა? მე ვერ წამო. ნედო. ნახე რამდენი საქმე დავიტოვა იმა. ვერ დაიკიდე რა წამოდი. რა დავიკიდო? რა დავიკიდო, მითხარი, სამსახურიდან გამიშულე. კაი რა. არა, არა, სერიოზულად. თქვენ წადით რა. მოიცა ერთუთი. მოიცა. სანწახე. სანწახე. გამიგეთ რა, მე ფიზიკურად არ შემიძლია ამის თემა. აქტიურად მთელი თელი სამეგობროს ბები აიყო. This is all shit, Oscar. Johnny, damn. Man. Debil. Ah, debil. Debil shit. Debil shit. ევროპის ჩემპიონატზე დასასრულად მინახავ. ოჰო, კაი, წახვა წვის თავზე. დაჯერ რა. რაცხისტო, დაგიშტი. რომი მხარიყო ეს კაცი? რომი მხარიყო? აუ რა გადავჭი. თორე დავკარგავდი სამსა. რა გულიანი ბიჭი ყოფილა. როგორ უყვარდა თურმებებია. რას ვიზანთ, რას ვიზანთ. ყველა სიკვდილის შვილი მივართ. ეს რა არის? აუ ბიჭო, ყავილები კიდავითრეთ, მაგრამ აი ბებია შენი სურათი ვერ გავადიდეთ რა. რა? კეთას ყავილებია, თემო, კეთას. აა. ბიჭო, ამანეყიდა და რამე? არა, მე ვიყიდა. ეს და კეთებს всё. და ვაფშულად წემესი მოჭიდავე. ისმენთ? აი. აბა. რომელი ხარ? კეთა. ხო. ჩამოხვიდი? ხო, კაი. ხუთუჩი ვიქნებით სასტუმროში. კარგი. ბიჭო, დედამისმა მითხა რომ 8-ზე ჩამოდისო და მივხვდით, მივხვდით. აუ, თუ მაინც დავაგვიანეთ, სახლში გამატარეთ რა. გამოვიჩვი ამ პერანგს რა, ნახე რას მიდო. რა სახლში ჩემსაც გათხოვებ? შენი პატარა მექნება და. აუ, აუ, უცია რა. ერთ ორი ნომერი თუ შეიძლება. იყოს მეოთხე სათავსა. აა, კი ბატონო, ძალიან კარგი. 15 წუთში მისაღებია. დიახ, დიდი მადლობა. აბა, ვინ ვარ? სანდრო. კარგი. ის თუ მაგის რა. გიორგი. როგორ ხართ? რამდენი ხანი არ მინახე? თემო, რა შვები? აკეთა ეს ეს შენ. აი, ძალიან დიდი მადლობა. ისე ძალიან მაგრად გამოიყო. მადლობთ, შენ საერთოდ არ შეცვლილხარ. ხო. და თემო რა ვიძია? ძალიან გიხდება ეს პერანგი. შენ კიდე იმ დიეტაზე ხარ, ბევრს რო ჭამდა ხშირად? ო. თქვენ საერთოდ რა გაცინებთ? ხო მითხარი აეროპორტში დაგხვდებით, სად იყავით? აი. ჩვენ ისა მანქანა. ხო, კაი, კაი, ვიცი რომ დედა ჩემს აერია ჩამოსვლის დრო, არა უშავს. I'm okay, Keta. We guide you. This is Professor Mitch Semeri. Hello. Mitch, my friends, nice. George, Temo and Hello. ეს იქიდან ჩამოიყვანე თუ აეროპორტში აგდე? იცის ქართული. Сасе модноа, თქვენი გაცნობა. ქართული კეთა მაცალა. მიჩის არქეოლოგია ერთად მუშაობთ უნივერსიტეტში. ეხლა გაცვლითი პროგრამით ჩამოვიდა და სტუდენტები მიყავს პრაქტიკებზე. სა? კახეთში. თუმცა ბათუმი? რა ბათუმი? ბათუმში ძალიან მაგარი ფესტივალია და ვიფიქრე და წავიდეთ მაგარ დროს გავატარებით. კაი, მოიცა, ეხლა წავიდეთ ერთი კაი ადგილი ვიცით. თან გეშიებათ. და იქ ვილაპარაკოთ. დი. ოკეი. ოკეი.
წავიდეთ. ოკეი. ჯიგერი ამიჩი. ჩანტებს ჩვენ წამოვიდეთ. კეთა. აქ ერთი ღამე რა ღირს? საერთოდ პროექტი წელს პირველად ტარდება და თუ კარგი გამოვა, ყოველ წელს ჩამოვათხოვლე. მაგარია ხომ ის? ო. ჯერ სადახარ. შენ წადი კახეთში უნდა ნახო. კარგი რა კეთა ექსპედიცია. აი ბათუმში წავიდეთ. ძალიან მაგარი ფესტივალია. თანიცი რა მაგრა გააკეთეს ბათუმ. მართლა? და მოდი ხარ? არა, სად მოვდი ვარ? აქ დასასვენებლად კი არ ვარ ჩამოსული. სახშიც მარტო ერთი დღე ვრჩები. კარგი რა ქეთა. კარგი, 10 წელია არ გვინახე ხარ. ეგა ჩამოხედი ვიღაც პროფესორთან და სტუდენტებთან ერთად და მიდიხარ რაღაცა ექსპედიციას და ბავშვობის მეგობრები გინდა დაქვარო. კარგი, რატო ამბობ ეგრე? ხო იცი როგორ მინდა თქვენთან ერთად წამოსვლა. უბრალოდ არ გამოდის. თქვენ წამოდით კახეთში. ეს ძალიან გემრიელია. ა როგორია? ა ტრაკი? თემო. რა ხდება? არა, არაფერი. ბიჭებს ვეუბნებოდი ჩვენთან ერთად წამოდი კახეში, თქო ხო კარგია? ო, გრადი? და ძალიან მაგარი გრაფიკი. ერთი დღე ძოლი ნახალაკარი უნდა ნახოთ, მე სიღნაღი, მე გათხრები და ბოლოს რა თქმა უნდა ბანკეტი. ვა, ბანკეტი გაიო. არა, შევით, მოდი ხეთ კახეში. მასიბა, ბრატ. მადლობა. ხოდები კახეთში. მოიცა დამელოდეთ რა. თქვენი ბრალია რა. ასულიყავით ამ ბათუმში. აფუცანი კახეთი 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 კახეთი. ახეთი Hi guys. Hi Mitch, ერთი წუთი მოდი. Кет. Hey, so good. ყველანი კახეთში მოდიან. ხო, Mitch-ის სტუდენტები არიან ამერიკიდან. წელს რატომაც მარტო გოგოები ჩაეწერენ? გამატარეთ. Hi and Temo. გამარჯობა. Mitch going. ქართული სტუდენტებიც არიან. გამარჯობა მიჩ. კეთა, ძირფასო ბოდიში უნდა მოგიხადო აეროპორტში რომ ვერ დაგხვდი, მაგრამ გუშინ გადაუხდებელი საქმეები მქონდა უნივერსიტეტში. გაიცანი ეს ზურა. ჩვენი ფაკულტეტის უმცროსი მეცნიერი მუშაკი. სასიამოვნოა. გიდობას განვიწევს. ძალიან კარგი. ესენ ჩემი მეგობრები არიან, ჩვენთან ერთად მოდიან კახეთში. თემო, გიორგი და სანდრო. აიმე. ბატონ ალექსანდრეს ვინ არ იცნობს? იცით თქვენი არც ერთი სპექტაკლი არ გამომიტოვებია. Boss is leaving in 10 minutes. Please take your seats quickly, quickly. გასიავოთ. მეგონი ჯობია ჩვენს ნელ-ნელა ავიდეთ გრაფიკს არ ჩამოვჭით, ხო? ხო. თემო. ეს ზურა ძალიან მაგარი კაცია. მე ვიცი. ვა. აი მე, ვა
ადნო ალექსანდრე, დიდი მადლობა. ღმერთო ჩემო, რა გალანტური ხართ. ადგილი შემინახეთ. ზარ ადამიანად ჩამთვალოთ, მაგრამ შემიძლია რომ ჩემი გულისთვის ერთ რამეს გააკეთებთ. გაცხადე? თქვენი საიდუმლო უნდა გამანდოთ. არა, მე ვიცი, ვიცი რომ ეს პროფესიული ეთიკის დარღვევა, მაგრამ აი მოვკვდები რომ არ ვიცით. მე მე როგორც გმირი, როგორც პერსონაჟი, როგორ გახსენით? Attention, attention. Our bus driver Anzori is picking our baggage. Let me check it. See it's cool. I mean, like, really weird. Чем мы будем вверх ход сюда? Гио. Да вот схоели сидзе. Цан дебилеби. ისე აქ არის ადგილი და ვისაც უნდა შეუძლია დაждდეს. აა ასე ჩიტავს. საყვარელი ღიმილია. თან ჩვენს კიმის მასალებს გავს. გიო, ეს მენდელი უნდა შევასებოდო. მაგრამ სკოლაში შევასებოდა თუ რაღაც რაცებს ერთმანეთს, მაგრამ ჯორაობის გარდა ვიცხებთ. კე რას მიყურებ საერთოდ? გოგოსთვის ნაკოცნი გაქვს, ა? დაიწებს ხოლმე რა რაღაცა სისულელეებს რა. ლელა? ვინ ლელა, ბიჭო, გელას რომ ეძახთით? გელა ეძახე შენ და. იცი რა გოგო დაგა? იმ დღეს დავინახე, რა ნახე, სა. ჩემთან იყო მოსული ის უბიში. ბიჭებო. ჰე, მიდი უთხარი რა. გასაკეთებ. არაფერს ისე ხატავ. აუ, ისე რა მაგარი იქნებოდა, არა საჰაერო ბურთით გაფრენა. როგორ მინდა იცი? ზემო დაანბალთ ყველაფერი, ალამაზად ჩანს. ფუ! ე, უთხარი რა, შენც კიდე რა. კეთა. იცი რა? მე შენ აი ეს ყვავილები ხო ხდები რა? ო, უყვარხარ რა. სად მიდიხარ? აუ, ეს რა ჩვარია რა. დამელოდეთ რა. ჩაჭერი კეთ. კეთ. კეთა. კეთა, ჩაჭერი. რა ჩავჭრა? ნიზლავი აქ ვინ უფრო მეტ გოგოს დაგერავს. ოი, შენ არ თამაშო? მე თავი დამალე. აი, შეშინ და ვიც. არ უნდა ეხა გადაპარსული თავი და უგაშებიცი არ უნდა. კი არ შეშინ და დაბერდა. აა, ხო, ეხა დაждები პიჟამოები, ჭადრაკი, მოამბე, კისერი. ის ეს თორშება. თორე გაიცნობს ვინმე გოგოს? შეუყვარდება. და ბოლოს მოჩვა. მოდი. მოდი, მოდი. ა. ჩაჭერი. მოდი. ოპა! დავიდა მეფე სანადიროთ. ბაჩი, მუნი едим. Боже, как тут душно. Зура!
ხალბატონ არის ნერვიულად, ყველაფერი რიგზია, მალე გავალთ. შემთხვევით ვინმე პერემიშკები ხომ არა აქვს? მოკლედ რაღაც ტექნიკური პრობლემაა და ძალიან ცუდ არავინ შევიდეს ავტობუსიდან, მალე გავალთ. რავად. გიო, წამორა მაღაზიაში, სასუსნოები ვიყიდოთ. წამო. სანდრო სადა? რა ვიცი, მან თავი მткиვაო და აფთიაქში წავიდა წამალს. წამო, წამო. გამარჯობა. პრეზერვატივი მიმინდა. ეს უჭირჭე სამი. სამი კოპი. სამი კოპი გამოწერა. აა, ერთი წუთი, ერთი წუთი. აა, ოთხი კოპი იყოს. უგასრავად შილო. პროსტატის სამალი მიმინდა. სერპენს 1. და კიდე ვიტასტარი, ის ახალი გემატოგენი რო. ბატონ რიგი პრეტი თაიდა და ამას. აი, კი ბატონ. დე, დე. უკაცრავად. ერთი კოლოფი კორსიზი მომეცი, ეს შეიძლება. უი! ბატონ ალექსანდრე. თქვენი რიგი ხომ არ დავიკავე? არა, არა, ველოდები. ველოდები. რამე ხომ არ გაწუხებთ? წერების საწინააღმდეგო ლოსიანს ყედულობ. თქვენს კბენენ წერები? დიახ, დიახ. აი, ინებეთ. აი, შემი არ არის. აი, თქვენია, თქვენია. თქვენია, ეს თქვენია, კი, თქვენი. მე ლოსიანი აღარ მინდა ავტობუსზე მაგიანდება. ეს თქვენია, კი, თქვენი. ო ბოჟე. შენ ასულე მაიც. ო გიო ჩალა გირა. გისმენთ ბატონ ლევან. რა ვიცი როგორ იქნება აბა. დიახ, დიახ. არა, არა, არ არის არაფერი საჭირო აი ნათესა, ვიცი აქვე არიან ტრიალებენ ფუსფუსებენ და კარგით. დიდი მადლობა. კარგად. 187 ლარი. იუნიკარდის ბარათი გაქვთ? აი, სად გაგიმართლათ? გამარჯობა, ერთი ის გაატარე თუ შეიძლება. მადლობა. რაშურები შოპინგობთ, ბიჭებო? ა? 3955 ქულა. დიდი მადლობა ამას 245 ქულაც და მი კორასონ ბარსელონა. პაპარა პაპარა პაპარა. იცით რა შეასაქმე იუნიკარდის ქულებს ვაგროვებ და 4200 ქულაზე არის მოგზაურობა ბარსელონაში, პრიზი. ბარსელონაში რა? Picasso, Gaudi, Jerezi, Dali, Flamenco, mi corazón Barcelona. Opa, pa, epa, epa, Barcelona, epa, epa. Tar, tar, par, pa, par, pa, pa, priha, Barcelona, mi corazón Barcelona. Кацроут мецавал автобусе магуйондебу. Thank you.
მადლობ. ა ჩემო ტაქსი ათანეთ. ბიჭ. დაგეხმარო? ო, მადლობა. ეგ მე მომეწია. ა Ях батон Леван. Исмен. А, айц, каргат мадлов. Ара, ара, рас бзанет. Ай, ахла, кем бебис дептан ერთად გავდივარ ქელეხის ამბებს და. Ара, рас бзанет, როგორ ვიკადრებთ. Ара, ара, არ მომაცდინეთ. Ях. А, ექსაბუთები? კი, ჩემი მაგიდის ქვედა უჯრაში დავს. კარგით, კარგად ძანდებოდი. არა, როგორ გეკადრებათ რა შემოწოხეთ. ნახვამდის. Hi girls. Bye girls. Какой сказочный. Верто чем? Ламазия, ара. О, за ламаз два. Ара, меке тази гибнеби. А? Of course. Шенди диханя ицноб да амитом вхдеби вра ламазикалия. Меки де эрти цели вкреб да упро монсонс. ისე აკაც კეთას გულისთვის ჩამოვედი. ვაუ. რა ლამაზი ხარ. მადლობთ. გიოს თქვენი ოთახის გასაღებია, შეგიძლია ახვიდეთ. მიჩ, რეცეპციონში ხელია მოსაწერი და წავიდეთ. Of course. Ой, автобуси там чачанта. Мы бы помедат самогиге. Вот ла. Падло. Кета. Англисура цуцуები როგორ არის? გეკითხა ნათელა მასწავლებლისთვის და გეტყოდა. სათქუნდა ნათელა მასწავლებელს цуцуები and your კიო, შეხედეთ გოგოს როგორ გიყურებს. იმენა თვალებით გეუბნება გამარჯვების გზაზე, მინდა ვიყო შენი პირველი ქულა და მე რაღაც უცდიო. ნუ ეხლა მეგობარი, კი მახლავს თან გვერდით, მაგრამ ხელს არ შეგვიჭრის, რა თქმა უნდა, თუ შეცხეს მეგობარ წამოიყვანო. აჰა, აქა ვარ მე და შემიძლია დაგეხმარო. რა თქვი? და რა თქვი? შეხედე რა გოგო, ა? აი, პარმის მე, ა? წამოდი, წამოდი, თორე შეხედე სანდოს. შეიძლება ის გოგო დაეგარი. მოიცა რა. და ქართული გოგოები. უცხოელებს ეჩალიჭა. გიო. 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 რაღაც აჭრილი ხარ. მარა ბიჭო, არა, ამ სტრატეგია აქვს ესეთი, რა, სევდიანი თვალები, ცნობიცავზე გამოხედვა.
ესე ამან თუ გაჯობა Facebook-ზე გაგებაც რა. შენ რა სტრატეგია გაქვს ჯონი დეპ? მე? ხო. ის გოგო ხო გახსოვს რა ველაპარაკებოდი? შევაბი. ეს არ ამოსხდებით ხო? აი ეს გოგო შენ რო შეიაბი. ეთყობა ჯონი დეპი არ ევასე და უფრო კევინ კოსტნერ. Ну, дац, а. Нам хел локабига, бичо. Хай. Хай, гого его моим задать сами. Амасивит бичи модис. Самира, Самира, ორი ალმასივით ბიჭი და ერთი ხორცივით. კიო, რა შევ შენ არ მოდი ხალხო? არა, ჩადი და ჩამოვა. კარგი. აა, მარტო აბა, ზნარი მუსიკა ხედი. აი, რომ შევარებული ხო არა ხარ. ო, რა ვიცი. მართლა შეგوارებული ხა? ვიზე? აა, მე მგონი ამას ისე მქეთა უყურს. ორა. დენი ხანი იყო წასული, რომ მეგონა აღარ მიყვარდა, მაგრამ ახლა რო ჩამოვიდა ერთად ვართ. ბურჯ კლადე დასგებიც. აუ, ისე ქეთა, ისე მოჩვაროს. ოდი შე რა ბიჭებო რა. კარი ღია იყო და შემოვედი. რა არის, ამ ისე სხვა არ ლაპარაკობთ. მე არაფერი არ გამიგია. არგიო, კეთესე ჩალიჩები? აა. რა ვიცი, მე არ გირჩევ მაინც. ამდენი უცხოელი გოგოა ჩამოსული რა დროს ქართველია. ეხა ერთი მაგათ ელოლიავე კიდე რა. მე მამამის უნდა შეხვდე, მე ძმას უნდა ეჩუბო, მე საქორწინო ბეჭედი უნდა მოგთხოვოს, მოიცა რა თუ ძმა ხარ რა. ზურა. შეყვარებული. ა, გიყვარს. მე რა, ყველა ქართველი გოგო ერთნაირი კი არ არის კაცო. არა ისე ქეთა მართლა кай გოგოა კი? ვიცი მე მეაწიკი. მართალია ეს კაცი. ზურა ხო? კი. აზრი არა აქვს. რატო? იმ ამერიკელმა მითხრა მიყვარსო. თან მე მგონი ქეთესაც მოწონს. ო აბა 24 საათი ერთად ატო დადია. მოიცე ვერ გავიგე ხარა კონკურენტმა შეგაჩინა თუ რა? ერთი გამაგებინი რითი ჯობია ის უცხოელი პროფესორი. ბევრი ფული როაქ იმით თუ სამსახური როაქ იმით თუ ამერიკაში სახლი როაქ სამაგიო ჩვენ სიმპათიური ხარ მაგარი კაცია ე ხო თან ჩვენ აკრისთვის ვართ დაგეხმარებით აბა რა ნელ-ნელა ძველი გძნობები გაიგუძებს და ქეთასაც შევუყვარდები შენ არ ინერვიულო თავარია ვიმოქმედოთ გეგმის მიხედვით ფურცელი გააქვთ რომელიმეს კარგი აი გასაგებია. აჰა. მარკერი მე მაქვს. ხუჭუჭა მაჩუკა. მოკლედ ახლა რა ხდება? გიორგი. აჰა. ქეთა. გული. აჰა. მოკლედ, ეს არის გიორგი, ეს არის ქეთა, ეს არის ქეთას გული. რა არის ჩვენი ამოცანა?
ვიპოვოთ ქეთას გულისკენ მიმავალი ყველაზე უმოკლესი გზა. მოკლედ, დღეს არაფერი არ ხდება, ვისვენებთ. ხვალდილით ადრე ყველანი გავდივარ ძველ ნაქალაქარზე, აქედან 30 კილომეტრში. იქ რა ხდება? ესე იგი, მზეის ჩასვლა, გორცუნი და განათებული კარვები. ე კარვები ფენოასგა. კარგი იდეა. კარგი, ახლა მოკლედ მომემზადეთ ყველანი ხვალისთვის, ხო? ხვალისები ავტობუსით უნდა ვიჭარჭაროთ. არა ფეხით. так бурцгла тему შეხედეთ ეს ნაკრძალი თავისი ფართო ფოთლოვანი ხეებით არის ცნობილი მოდით აი შეხედეთ მოდით შეხედეთ ეს ტონი როგორ გავხდეთ შეხედეთ რამე ყველა ყველა you know in America is a Johnny Depp here in Georgia is yeah it's me Sandro, ecco ti, sali. I'm sorry. Excuse me. ერთი წუთი მოგიცადა. რა გაუჭდა ჩვენი სანაცლეო? ისე მაგრადე მოგიხდება ეს? მე გადაპარსული თავი და გულაშები ეს. მე რატო? გიორგი წააგო. გიორგი რატო წააგო? გიორგი საპატიო მიზეზების და გამო გამოეთიშა ჩვენ ასპარეზობას. დავრჩით მე და შენ. და ყველაფერი სამართლიანი რო იყოს, ფრეზე შენი მარჯვა. რაც აი გამორიცხულია. Yeah, Georgia is so beautiful this time of year. Mm-hmm. The trees are so green. One of the most beautiful places I've ever been. Gio. კარგი და რა დაგემართა რა ხო ხედავ აშკარად საქმეზე ლაპარაკობ. არა უშოს. მე დაგეხმარები. ოღონდ შენც უნდა დაეხმარო. თემო თავი დამანები რა გინდა? რა მინდა და შენ მომეხმარე რომ ვინმე ამერიკელი გოგო დავითრიო. მე კიდე ქეთას ახლები აქ გაგიჩენ. შემეშვი რა. ქეთა, მოდი ერთ წუთი. მოდი. რა ხდება? მოთხოვე ფოტოაპარატი. სურათი უნდა გადაგიღო. დადეკი. ვა, ნახე რა მაგარია, ჰა? მაგარია, ხო? კარგი, მიჩ. მიჩ, რაღაც მინდა გითხო. აი სანდროსთან ერთად რომ არის ის გოგო? შენი სტუდენტი არ არის? კი, სამანტა. ხო, სამ. ხო და მიჩ, ეს ჩვენი სამანტა ეტყობა რაღაც ვერ არის კარგად. თან წყალსვამს. ხო და სანდროსთანაც ერიდება და ვერ ეუბნება. ხო და იქნებ მიხედო, ა? Okay, sure. Samantha, are you okay? Yeah, I'm okay. I was hoping you were feeling all right. Tell me, maybe you weren't feeling that great. No, I'm fine. I'm great. I'm okay. Good, as long as you're okay. Какая красота! Какой воздух! აუ, როგორ დავტოვე სანდრო მარტოა. არა და არ უყურს ეს მარტო სიარული. ვაიმე. ბატონო ალექსანდრე, დამელოდეთ. იარე თქვენ, იარე და დაგეწევით. ისე აი შეერებინათ ეს ქალაქი რა. მომოვიდეთ თქვენ. And turn around and one and two and three and turn around you like this? Yeah. I like this. Gio moi chara. Ba karobi gashale tukoe. ой ты шен ехла мохди гия а лица миш
А, შენ ხო შეყვარებული ხარ. Мич. Кета ხო ორგენი ხავს? აგიგო სადღაც. რა იქო? ა, არაფერი. ცივი წყალი მოუტანე და. ო, გუდ. ორგენი დაგახმარ. ოკეი. კაი. საქმე მაქვს. მიჩ. იქით ცირა ლამაზი ხედია. ო, ია. ნაის. უი ეს წყალია. ო. შენ თუ ის მოვიტანე. მადლობთ. ცივია. Attention, attention. In 10 minutes ყველანი გავდივართ ახალახალისკენ. მანამდე ყველანი აიაქში ვიკრებო და გადავიღო სამახსოვრო ფოტოები. ნახე თემოს რომ ხელა მოწერია. საბორლი საფლა უეძებდი. ორი თვე მაცადეთ და მაგას დედას ვუტირებ. ეკი არის ეს ფიზე დავდგები. ლივტაილერი შემოგვიწევა. ისე ლივტაილერი თუ გევასება, პრეს თავი დაანები და ფულს მიაწექი. გულ ამოსკვრილი. სტიროდი. ეს საპარტონიჩი. არა ხო. დიახ ბატონო ლევან. არა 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 მე ძინე ღამეს უთენებ. დიახ დიახ გისმენთ კი. მისამართი? არა არ არის ბატონო ლევან საჭირო თქვენი ჩამობრძანება. არა მე ხო ვიცი ხა როგორი დატვირთული გრაფიკი გაქვთ. ნამდვილად აღიღეს თქვენი შეწუხება. დიახ. აღიღეს. მეორე თარ მითხრათ, დიახ. კარგით. კარგით. აუგძელო. ჩეხომ არა ხა სული კო. ნაის. Excuse me. Браво, Сандро. Чай жосулико. Исе гитара რო შემოატრიალო და დოლს მიაწვი არა? ხო იცინეთ, იცინეთ, ეხა ეს გამოიცვლის. შენ და შენ დღეს ღამე გარეთ დაიცინებთ. ისე მოკლედ ხვალდილით ადრე გავდივართ და თან ქალბატონმა ნონამ ვერ ვიძინებო, ნუ ხმაურობენო და იქნება დაიშალონო. ხო და დავით, ხო. ხო, კარგი. ანდა კარგად ძიოთ, ა? სანდრო, ისე შეროთხოვო ნანას. ისე რა, ისე რა. და ისა, სელიკა. წავედი, წავედი მეც. დავიძინებ. ან შევჭამ. ან შევჭამ და მე დავიძინებ. აი, წავედი. კაი მეც წავალ დავიძინებ, თორე ხვალ ძალიან გამიჭირდება დგომა. კეთა,
ყველაფერი. დილნებს. Мяу. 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 Араке. Араფერი უნდა ამეხსნა და мяу мяу. აუ აუ ბოდიში ბოდიში. მაგრამ აი მერა მაგ. აი. ხო რა ლამაზი. აუ შენ ჯერ ამის გეგმარით. ხო ხო. რა გეგმა? მომიშმინე ხო. ზუსტად პირველ საათზე ყველა რო დაიძინებს, შედიხარ ჩუმად ქეთასთან კარავში და იჩოქებ. მიგე. რო ეძინოს? ნუ ხა თუ ეძინებო, მაშინ ჯერ გააგვიძებს და მერე დაიჩოქებს, ხო? ხო. უკვე სიყვარული უნდა აუხსნა რა. უნდა არ მოჩვარო, ვე? არა რა უნდა მოჩვაროს. არა გიო? ბიჭებო. დიდი მადლობა. მაგრაკი ჩალიჩიეთ. ჰა? ხო, კარგი, მადლობა, მე იყოს ყველაფერი, რომ კარგად იქნება. მიდი. დაი, დავიო. მიდი, მიდი. არ მოჩვარო. იყურებთ. ვიცი რომ არ გძინავს. გეხვეწები. მომიშმინე და არ გამაწყვეტინო, კარგი? ისედაც ძალიან მიჭირს ამის თქვა. რას თვილისში ჩამოხვედი? სულ შენზე ვფიქრობ. და სულ შენთან მინდა რომ ვიყო. აი ესეც შენ მოგიტანე. მიშ არასწორად გამიგე. ახლა ყველაფერს აკეთე. არა, არა, არ მინდა ახსნა. მე არ ვარ გე. Oh my god. This voice is this. Thought it was a nightmare. Or a dream. Unbelievable. Oh my god. ახლა ხო დაწნარდი. ბატონო, ყველაფერი კარგად იქნება, ვერ გამიგე ხო ხო? თქვენ მაქეთ რა ხდება დაწნარდი, ყველაფერი იქნება კარგად. ეს მე. Чём дело? Что за шум? Зураб. Дия ხალბატონო ნონა. Раз гавхар. Как вам не стыдно? Я ведь ხალბატონო ნონა. დაიშალე სადაც თქვენ თქვენ ადგილებზე ძალიან ხო კარგი დაწნდეთ ხო ხო? ეგრე 900 15 წუთში საუზმე იქნება. ბიჭო, ეს ამ წამოგაღებინა? აუ, აი აზი არა ხარ, აზი არა ხარ. გიო. ვინც შევინახე? ვინ ქეთა? ქეთა არა. სიმპათიური ბიჭები ჩამოვიდნენ და გეძებენ. კარგი რა, კიდე ეგ მინდა, შეიძლება ყოველას ეგეთი გგონიო. ოი, ქეთა საათს? არა, ქეთას უთხარი, აი ჩვენ ნიზლავის პონჩი ვიღაც გოგოსთან მივიდოდი და კარავი შემეშალა მეთქი. რა მექნა?
შეიძლება საკითხი ამდენ ხანი? აბა მომისმინეთ როგორ მოგხვდებით. ახლა ყველანი მივდივართ სიგნახში მუზეუმში. მოიდე და საუზმე. ჯერ საუზმე და მერე წავალთ. სიყვარულის ხალაკი არის სიგნახი, ხო? ყველა მიცით. ეხლა უყურე რა ხდება და უყურდი ქეთა გიორგი, სიყვარული, სიგნახი, რამე განსაკუთრებული უნდა მოიფიქროთ, ხდებით? აბა გიორაზე უცნობს ქეთა. აა თუ არ ვიცი, ნუ ეხა არ ვიცი, მაგრამ ბავშვობაში ვეცნობობდა საჰაერო ბურთის გაფრენას. რა ვიცი. ხო და რა გინდა, მაგარი იდეა. აი ხედავ, შეყვარებული კაცი მაინც ხვანაირად ფიქრობს. კარგი ხალხო, ეს დავივიწყეთ, აღარ გჭირდება. ეხლა გჭირდება ჩვენ სიგნახი. აჰა, ესეც, ესე. და ესეც საჰაერო ბურთი. აი, მომისმინე, საჰაერო ბურთი სადა ნოიშოთ. ბურთი რა პრობლემაა, მაგრამ ფული? ეს ფული რა პრობლემა? ხო და თუნთვის თუ ფული არ არის პრობლემა, ჩემთვის ბურთი არ არის პრობლემა, ერთი წუთი. Bella, Bella, Bubu, Bella, Burti. Rakai, Mosemit. Alo, Bella. Chatone, Burti, Guag. Kho, Raskio, Rumeli, Var. Ne var, Bella? Sheni, Kori. Kho, kho. Rogur, Khar, Burti. Kho, Nain, Sheni, Ragit, Khari. Rogi, Saupnide, Burti. აჰა. ყველაფერი მოგვარებულია. წავიდეთ ახლა საუზმე იწყება. წავიდეთ. საფული, საფული სადაა? ჰა? საო, ჩემი საფული სადაა? კარგი, კარგი, საფული მე მომწონდა. მოდი, მოდი. კარგი. საუზმე, საუზმე, ჩემი კარგი საუზმე. რომსაც გადმოგდებ ჩათვალი შეიძლება. ა თემოსადუთე ნიო ისე სამჭარი. კეთა, ძეტიჩკა, მიცრაღა საორგანიზაციო საკითხები აქვს შესათახმებელი. იქნებ წამოხვიდე ცოტა. უკაცრავად ბიჭო. შეიძლება ხარ? იო. მოგონი პრაგოსმა დასტუბაე. უგეუბნებოდი რა? მე ავალ ნომერში და მალე მოვა, კარგი? კარგი. თემო, ჩემი საფულეებს მანდა წამოაყოლე რა. თემო, ჩემი საფულე წამოიღე რა. ხო
წები რა გასაგებია მის მშენი მაგრამ ცოტა დროზე რა გველოდება ის გუშტის კაცი და უხერხულია გეგმა ჩავივარდება კარგი კი ხუთში მო კარგი მიდი აბა გველოდება მიდი დროზე რა დროზე ზურა ბიჭების საფული მერე მივჩემ მე თვითონ ასაფასებ თქვენ ჩურჩხელას? 1 დოლარი. ძალიან კარგი. აი ამის ბრალია ყველაფერი. ვიდა ფიროს ხარეს ახათან გოგოსთან ერთად და პიროდა. ინიტირებს ბოლოს ნახავთ გადაფასული თავი და უვაშებით. წავით, წავით. ბატონო ანზურ. ერთი წუთი რა. გამარჯობა ბატონო ანზურ, მე ზურა ვარ ბელას მეგობარი, ეს გიორგია. ეხლა რა ხდება ბატონო ანზორ? გიორგი ეს ბიჭი თავის შეყვარებულს მუზეუმიდან გამოიყვანს თვალე ბახოლს. თანის გოგო ბავშვობიდან ოცნებობს საჰერო ბურთით გაფრენას ხდებით. მე რომ მოვლენ რა თქმა უნდა ჯერ გოგოს ჩასოს და მე თვითონ ჩაჯდება და წარმოიდგინეს ესეთი სურათი ბატონო ანზორ. ნელ-ნელა, ნელ-ნელა, ნელ-ნელა ეს საჰერო ბურთი იწევა ჰაერში რა თქმა უნდა თქვენი დახმარებით. რა ხდება? ზევით საჰერო ბურთი ჰაერში ორი შეყვარებული წვილი ქვევით სიყვარულის ქალაქის სიღნაღი ამით მშვენიერი გადასარევი ერთმანეთს ნელ-ნელა უახლოვდებიან. წარმოიდგინეთ როგორი რომანტიკაა ბატონო ანზორ, ჰა? და პული? აა ხო გიო პული? აა სანდრო პული? თემო პული. პული. ბიჭებო. ფულზე რა და მე მართა იცით? ერთი წუთი მოდით. ბატონო ანზო ერთი წუთი დაწესებით. გადაგეთ. აა ჩავარდა სამია. ჰა? ოუ, ეს რა? მართლა მაგარი. არა, მომისმინე, გიო. აი, რაღა უნდა მოგისმინო შენ. უზარმაზარი. ვიცი, ხო, კარგი, კარგი, ვიცი რომ არა, არიცი, არიცი. აი, აი ამ ხელა. არაფრის მაგნის იმ სუკანი. არა, არა, სუკანი არა. სუკანი. და 100%-იანი. აი, რაღაც ელაპარაკებია. წამოდი. მომისმინე. ორი დღეა გიცნობ და მართლა მაგარი. კარგი, მაგრამ ახლა რა ვქნათ, ა? ბიჭო, მე მაქვს რაღაცა ფულიე. ა? არა, არა, ხო, მოიცადე, მე მაქვს ფული. აი 15 ლარი მაქვს. ბიჭო, თქვენ რომ ერთად იმოძრაოთ, არა? ე
მოიცა, მოიცა, სად მიდიხარ, დამელუნდი. ჩებო. ისევ შეგეთავარ მე მგონი და სადმე უნდა შევიდე რა. ბიჭო, შედი, შედი, ოღონდ საფულები აღარ გვაქვს და ეხა ეხა მობილურებ წაია. მომაცილეთ რა. და საწყალი მე დაფორმოპლანდე ვერ მაწოცხლა. ბიჭო, მე მგონა გასვენებაა და ნუ ვიცინი ცისხვილია. ადექი ადექ წამო იქით გავიდეთ რა. და ეს ცისხვილი ადექ ცისხვილი. ჩემი პროსი არის? ლევანი. დამალეთ, ე. ვა, თემო. აქ რა გინდა? მე, ისა. მე ჩვენ აი ბებებია თქო რომ ამბობდი. აი. ხო. მადლობთ რომ ჩამობზანდით და დაგვაფასოთ. არგებოთ. ჩვენ აქ ჩვენი ფილიალის დირექტორის ბებია გარდაიცვალა და იმაზე ჩამოვა. დეიდაშვილები ვართ ჩვენ. და ბებია შენი გურული არ იყო? აქ იყო გათხოვილი. ხო. ე მაშინ შევიდეთ არა? კი ბატონო, შევიდეთ. მოგდან დაკეთეთ. ეხა. აი. სუში მოიხიეთაზე ყველაფერი. შენი კი ვერაფერი ვერ ვიშოვით. ხო. და რაც გქონდა თან შავაცვით. ისინი ტიცინი და 15 ლარი ისეთ რამდენი ქულა. ცოტა ზურა და ბარსელონა, მი კორასონ ბარსელონა, ეპა, ეპა. ე. უბზანდით, უბზანდით. აუ. ჩემი უბროსი. ლევანს აინტერესებს ფულის ამბავი ვისთანო? ფულის ამბავი? ო ფულის ამბავი? ბიჭო, 645 ლარია. ისე ამით შემიძლია წითელთმიანის დავპატიჟო, გოიძლია. ისე არ გამოგვივიდა კარგად. რატო? რა. ქელაჩ დარჩენ არ გეკუთვნოდა? აი, ეს ჩამაზე როგორ უნდა ფიქრობდე და ეს მოიხსენე რა. ბიჭო, თემო. ეს შენი თანამშრომელი გოგოა, სოფო. რა, რა ტიპია? რა, კაი ტიპია რა. კიდე ტელეფონის ნომერს მოგცემ და დაურეკე. არ მინდა, არა, იმას. იო, რა შუბი არ მოგიხარ? იო. ფაქტი.
მიჩა გუშტს აიდან გააჩინე. შენი გულისთვის no problem. მისმინეთ დღეს სიგნაში რაც მოხდა ყველამ უნდა დავივიწყოთ ხვალმე ვიდივართ გათხრებზე ეს ჩვენი ბოლო შანსია და აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ ამას შეხედეთ ეს არის ჩვენი ახალი გეგმა ეხლა ვეკითხეთ რაც უნდა გავაკეთოთ ესე იგი ბეჭედი უნდა ვაჩუქო. ხო. მაგარი იდეა. ესე იგი დავმარხავთ გათხრებზე. გიო ეპოვის და ქეთას აჩუქო. კი. ხო მაგარია. მაგარია. ხო და ეს იქნება ნამდვილი ნამდვილი სიყვარულის ბალადა? კაი, წავედი ახლა მე. მანქანას დავითხრევ და მალე ამოვალ. ერთი ნაცნობი ბარი გამყავს და მივიდეთ უეჭვილი ექნება რამე ძველი ანტიკვარული ბეჭედი. კაი, წავედი და მალე მომდგარ, კარგი? მიდი. ჩიკიო. ხო. მე კიდე ცოტა ხანი გავა რაღაც პონტი მაგრა უეჭველი და. ბავა, მალე მომდგარ. მიდი. კანას ვიშოვი და ბეჭედზე წავიდით. აა. სანდრო? ო, სანდრო. რაღაც უეჭველი გოგოა თუ რაღაც. ო, უეჭველი. მაგასაც ზურა ახებს. ვეჭე ზურა მანქანაზეა, ხო? ჰმმ. ო, იო დავიღუპე. მიხოცები დამეხმარე, რა ვინმე გოგო დავითხიო, თორე გადაპარსული თავი და ულოჩებით რა ილის, ა? თემო მე რა უნდა დაგეხმარო? რა უნდა დამეხმარო? შეხედე იმ მაღალს, როგორ გიყურებს. შენ იმას დაეჩალიჩე და მე მაგის დაკალს დავითხე, ა? რა უნდა დავეჩალიჩე თემო? არა. ვერ მიხვდი ბიჭო. იცი როგორ? შენ უბრალოდ გამოიყვანე ნომრიდან. ის დაკალი ხო მარტო დარჩება. და მე რა? ა? კარგი რა დამეხმარე რა. მე ხო გეხმარები. What's the look minds? აი ხო დაგეხმარე. ვა, ჯიგარი ხარ.
ამოცი ამოვიტან და ამოვალ. შენ რაკე? მე რა უნდა მე? მოვატყუე შამპანურს ამოვიტან მეთქი და ოთახში დავტო. მოიცა. ჩვენთან ნომერში გოგოა მარტო? ხო? ჩვენ თვითონ მოვალთ. სანდო ეს გოგო არის შეიძლება. Some milk with hot chocolate just me and you, okay? Okay. Bye sweetie. Bye. შეიძლება მანქანის დადება თუ არ იცოდი. ვერ მითხარი მე წამოყვები, ხა? მანქანის მერი ულო გზაში დავამოყავებ ნელელა მაგას. დაჯექით ახლა გველოდება ის ბეჭედის კაცი და სიცხვილია. დასხედით, რაღაც აკეთებ, დასხედით. აა. ეთა. დაშე ვიძიწებო. მე ველოსიპედით უნდა გავისეირნო, წამოხვალთ. აა, არ ვიცი, ჩვენ სადღაც ვაპირებთ წასვლას და. ნე, რჩება, რჩება კეთებ, რჩება. ხოლმე და არა მე ისედაც უნდა დავჩენილიყავი რაღაც საქმე მქონდა ნომერში. ძა საქმიანი ხარ ხო? კაი, მე წავედი მაშინ. კეთა. მოიცა მე წამო. ამოდის ფსე. ოცნების ფე. ხატაუმე ჩვენ ეს დღეყვლასით ბოს დაგვართმევს დიდ დროს ცხოვრების იმ დროს სიყვარული მიხმობს მე და განახებს ეს სიყვარულს ამდენს ძალიან მე ეს ჩემი ოცნება, ციდან მოდის ოცნება, სისხლი რომ დამეცემა, ჩემი ნადრო ამიხდება. ეს ჩემი ოცნება, ციდან მოდის ოცნება, სისხლი რომ დამეცემა, ჩემი ნადრო ამიხდება. Yeah.
ხდება რა სიცარიელია? ძინავთ თქო. ძინავთ? ჯერათვის ძილია. თორმეტის ნახე აღარ მართლა. რა დრო გასულა? ანა ჩქარა გავინე. კარგი მისწავალ ხო? ხო. ხოლა დრენდა აღდგა. ეცავა. ძინებსაც. ძინებს. ეტა. ცირავშე. და ნეტაკეთა თუ დამთავრდება ვერანდაზე ჩაიზე რომ დავპატიჟო მეთქი. მე მგონი დაგთანხდება. მე მგონი კიდე დარწმუნებული ვარ. როგორც კეთეს ჩაი არა ყავა უყურს. ძალო. გოგოსთვის თუ გინდა ჩაჩუქარი, მე აი ეს შემიძლია შემოვთავაზო. მე 13 საუკუნის ბოლოსაა დამზადებული. აა ირანში ვიყიდე კოლექციად. აა პრობა, რა პრობა. აი ზუსტად ისაა რაც გინდა. დაღის. ეს ძველია. ხო, ხო, ფრთხილად იყავი რა, წებო აქვს ჩასმული. კი, კი, არ არის პრობლემა. ფასრად შეიძლება უცხოები ხომ არა ვართ. ამასთან ჩემთან მეგობრობასაც თუ გაგთვალისწინებთ 3000. 3000? ხო. ოღონდ როგორც ახლობელს ერთასლას დაგიდგენ. ო, მაგრამ შეიძლება მარტო 645 ლარი გქონდეს. ნო, ახლა ისეთი ახლობლებიც არ ახართ რო. აბა, რა ხდება? ფული არ ხო, მე რა შევიდე. ხოჭა, რა ეს გეკმაც? ჩავარდა? აუ, საწყალი გიოე. ხოჭა. ეულოთ. შე რო ესპანეთში გინდოდა წასვლა იყავი? ა? საიდან ხური? გინდა მეულოდ უცნება აგიხდინო. ამას ხო ხედავ? 140 ქულას დაამატებ და ბარსელონაში ხარ 10 დღე. შენ ეგ ბეჭედი მოგვეცი, ჩვენ კიდე ფულს და ამას მოგცემთ. გაწყობს? ბაწყობს როგორ არ ბაწყობს? მეულოდ. მარტო ფული რომ მოგცეთ. აი, ძალიან. ხო კარგი გამომართვი. ne olur parsel digar yere azı harakma ama gargi ekhla arginde sentimentebi tsavodit ekhlo da amorkhut es bechredit sada saqirva tsavodit pois dagvagam makana shinok magari panari tsavodit mashin kargatsa aba kargatsa nu I remember April when the sun was in the sky and love was burning in your eyes. Nothing in the world could bother me, 'cause I was living in a world of ecstasy. But now you're gone, I'm just a daydreamer. Walking in the rain, chasing after rainbows I may never find again. Life is much too beautiful to live it all alone. Oh, how much გემრიელი ყავა რა? დან. შე რა იცი რა დაგილებია? ხო. ეთა. კიდე სიმართლე გითხრა. და სიმართლე. სადამ აკავჟი და სალევა და რა მოსულა? მარტო. კეთა მოკლედ. მინდა რაღაც გითხრა. არა, უბრალოდ გითხო. უბრალოდ გითხრა.
Он дарит сайт, он дарит сайт. Я дарит сайт. И кто-то на чем из рейтинга посуха. Мартла через лямы посуха. Ай, турме садку пихар. Мек идем тэлли дрэшэн с номерши в зиварда гэлло дэбэ. Хо, раз ми урэп. Арадаром гэк итхам, ад цучи амуал шампанур самовит ана. Хо. Хтэба холме. Маграм каргияру майн чэхтит эртманец. Мич. Кэта. Кэта? Эй. Мы мне гона гэм дзина? А, ла, ла, че дам дзина. Маграм чудо дам дзина. What? А, ла, ла, пэр. Daydreamer, walking in the rain, chasing after rainbows, I may never find again. Life is much too beautiful. Амдени бежеди дамахет. Каме арчанда дрошеби. Танамас исети кай фанари кондас сана моведи дажда. Хо кай вер давинахет, вер давинахет, хо. Ахо, цитул дрошепа шлер мушаот. О, боже, какая прелесть! Эс шуа саукунеебис бечеди унда игос. Савараудот сепианта династиис периодисатис дамахасиатебели нагетоба. Сватошурис, джерджеробит холод иранис территориазе рандинапобли. Хочаг мич, это будет отличным украшением нашего сегодняшнего банкета. Гогоеби ყველანი ეკარია.
კეთაც. მე ვიცრე ცნობა. ეხა მივა. და ყველაფერს პირდაპირ ვეთქვი. ასიქნება იქნება. ეგრე რა, ეგრე რა, ჯიგარი ხარ. აბა რა იყო, ვერ გავიგე რა სისულელეებს მაკეთებინებდით. წავედი მეც. გავაცილებდა თან ბანკეტისთვის მომემზადები. თქო თქვენიცით. სასაუბიოს რა მაგრად უყარს. აბა. გიოსაღო. მაგრამ შენ? რა მე? ეს ბოლო ღამეა და 0-0-ია. 0-0-ზე ვინიგებს? მაგრატელია კრიჩინდა კრიჩი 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 მახოთორა დაკვირდა ჩვენი სანდრო ბიჩი ხო სანდრო ჩვენი სათმებში ხა რა გინდა? ვიში ნომერია ეგ? რამ ჩაგაფიქრა დიდო მეფეო? რა ხდება ჩვენს თავს? ო ბოჟე, извините. Один но. ბიჭო. ეს რა იკადრა? გიო! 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 I'm having a really great time in Georgia. When in Georgia, you just go with the flow. Can I have your attention? Didi Bolshi, Mekartuli, Kargad Arvitsi, Da Tushezleba, Tzavikitkas. Zvir Faso, Megobrebo, Sanam Banketi, Daitzgeba, Minda Ramdini, Me Tsuti. Tkveni, Kuradgeba, Movitkovo, my friends. Tkveni Kvelam Itzit, Kham Mteli, ჩემი თხოვრება არქეოლოგიას მივუ ძგვენი. ორი კვილაძე დიდი აღმოჩენა აქვს. ამ საოცარ ქვეხანაში გავაკეთე ეს ბეჩენი. ეს ჩემი თხოვრებაში კვილაძეს ორი ექსპონატია. დინაში აღმოჩენას
Kita Mikvarha. Will you marry me? ნახევარ საათში მოვალოდა, ჯერ 5 წუთი გავიდა რა. ალონა. ბიჭო, მოდი ხვა ბათუმში გავგაზეთ. არა, რა ბათუმ. ჩირო დავაჭო. ხო. არა, მე თბილისში დავჭერდი. ეჭებო. ყველაფერს ვიცით იმას. ამიხსენით რა არის ესა? ოთახი არეულია, ყველაფერი მიყრილ მოყრილი. არა, ნახაც რაღაც ერჩოდნენ. ერთი გამაგებინა ვინ იყო აქ? ვერა ვიცი ხალხო, მე რა ვიცი აბა ვინ. არა, რა ხორობა ეს როგორ შეიძლება? აბა ღორები. მე გაუხმეს ხელი ვინც ეს დახატა. ეგრეს მოიტყვით ხალხოტომა, ეხლა იქნება დააძალეს და ძალი დაახატინეს. რა ხდება სულა? ეს ბიჭების ოთახი არ არის, თვითონ სად არის? აა, იცნობთ ხო? აი ნახეთ რები გაუკეთებიათ თქვენ ბიჭებს. ეს რა არის? ქვითა გიორგი კარავი. არ მიშ, არასდროს გამი. ახლა ვაკეთებ. არ მინდა ახსნა. ხარ ოქნა. სულ სად არიან ბიჭები? კეთა მალე მიუვარ. აქვე რომ პეტროლის კალონკასთან დავტოვე ბიჭები. არ თხილად. აა, ნუ ნერვიულო, კაცო გუშინ დავამოღამე ტარება. ხო, ნუ ნერვიულობ. აპრილიდან
ბათუმის თავზე იქნებიან რა. აი არაუშავს რა სიზალო. უცოავთ. ერთი ლუდიც რა თუ შეიძლება? კეთა მოიც არწეს ხა? მე მეგონა რომ გაფენდი. აბა მაგარია. კეთა, იცი ინგლისი მინდოდა. არა, სულ მინდოდა რომ შეიძლება რომ სულ ძალიან სევდიანი მომენტი იყო და ვერ გითხარი. რას გავხარე? Субтитры сделал DimaTorzok.
დაიწყო ყველაფერი. არაუშავს მაინც დავალო. დავამართე. გილოცავთ. ქახართ იუნიკარდის მემილიონე მომხმარებელი და მოიგეთ საგზური ბარსელონაში. მემილიონე? ბარსელონა? Mi corazón Barcelona. ¡Flamenco! ¡Upa, upa! Mi corazón. Realizi muamzada G Realiasa certeli orgma. Amodis pse. Me da ganas de ser.